გამარჯობათ ბატონებო და ქალბატონებო, ბედნიერ დღეს გისურვებთ. აი ეს კაცი არის საქართველოში დანების ნაივ შოუზე წარმოდგენილია, დანების მკეთებელია, აწარმოებს თავის საკუთარი დანები აქვს, რომელზეც აქვს ყველაზე ფოლადის მარკირება მითითებული და მოკლედ დანარჩენს იტყვის თავის სიტყვას. ვერ მითხარი შეგაიქეც. გავაწყვეტინოთ ხმა. თუ ვინმეს ხმა ხო გავუჩიტშეთ. თუ ვინმეს დაგაინტერესებთ, აი დანებს გადავიღებ და მე ზოგადად და მე საერთოდ გადავიღებ კიდევ. სხვათა შორის ძალიან მომეწონა, ძალიან კარგი ნამუშევრები აქვს. აბა ბრძანეთ ჩემო ბატონო. სალამი. ყველას. სალამი. პაატა ბაჩანაშვილი მუშაობ სახელმწიფო სამსახურში. მაგრამ მამაპაპით მოყოლებული, ნუ პაპა ჩემი ორივე მონადირე იყო ორივე ტყეში და ბავშვობიდან ინტერესი მაქვს ფოლადის და ნუ მთავარი ინტერესი ფოლადის ქიმიური შემადგენლობა და თერმული დამუშავება. მივიდე თუ კი სადმე რამე ხელი მომიწვდავს აბსოლუტურად და აღმოაჩინე რამოდენიმე ადამიანი სოფლიოში ვინც ძალიან ერთია უდიდეს დონეზე, იმათ მივიდე. კაი, რა მაქვს იდეაში? პენსიაში ჩამოასხა ჩემი პირადი ქიმიური შემადგენლობის ფოლადი და მითი გამოვჭედო ნუ საჭმელი ინსტრუმენტები, ასე ვთქვათ რა. მარტო დანაზე რო არ ჩავეცი, დანა. საჭმელი ინსტრუმენტები უფრო სანადირო მიმართულება მაქვს, ვიდრე საკოლექციო. გასაგებია. მოკლედ ეხლა გადავიღებ დანებს, რომელსაც განახებთ, რომ ფოლადის მარკირება რაც არის ფოლადიზე და აქვს მითითებული. იყოს ძალიან კარგი ფოლადი, დადეთ მივითითებთ ამ. აქეთ ეს დამღა მაქვს ჩვეულებრივ. სხვათა შორის თავის დამღაც აქვს. ხო, ნუ თავიდან დაუყენე და შერჩა თხის კის ვარ მეთქი რა დავაყენო. პბ ვერ დავაწერე რა. ძალიან პრაქტიკული დანებია. პირიც არ აქვს ძალიან სქელი და არც ძალიან თხელი, სადღაც 2-3 მილიმეტრის ფარგლებშია. რა ვიცი, მომეწონა ნამუშევრები, გადავიღე ეს კაცი, ვიმეგობრებთ. და იმეგობრებს ჩვენ არხთან. ნუ აქ ერთი წლის არის შეგროვილი 20-21 რა. ეს კოლექციისთვის გავაკეთე. ხო, მაგარი რამე. იყოს მეთქი და უბრალოდ ინტერესის გამო ტრანსლეიტში ვნახე იაპონურად საქართველო როგორ იწერებოდა და თურმე იწერება ესე, ჯორჯია. და რა მეთქი რაღაც ინტერესიდან მივაწერე ჯორჯია რა. კოლექციისთვის ერთი ცალი იყოს. ტანტო ვერსია ის ხო იაპონური ვერსია. კი ბატონო. კი ბატონო, სხვათა შორის ქარქაშები მრავალფეროვნებისთვის ვაკეთებ რა, რაღაც სხვადასხვა. თქვენ გაკეთებული ქარქაშებიც მომეწონა. ეს დანაც მომეწონა სხვათა შორის კარგი ნამუშევრები. ხო, ემდო. აქ აღარ გვაქვს საქმე, ხო? თუ აქაც იწერება პარალელურად. იწერება, ეგ ხმა არის. აი, მაშინ ხელი ვერ შეგიშავ. და ესეც ამოვიღოთ ქარქაშიდან. მინდა ესეც გადავიღო. კოლექციისთვის ერთი საქამრე გავაკეთე, მაგრამ დიდი საქამრეა, ხო? თოკის გასახველი კარგად. ერთი იყოს თქო, ერთი თითი მაინც არ ეტევა. არა, თითი არ ეტევა, მაგრამ კარგია, გემრიელია, ხელშიც კარგად ჩნდება. გამოდგება. ესეც ძალიან მომეწონა, კაი გაკეთებულია. დროპ ვერსია, ცუდდაშვებული ვარიანტია ეგ, გასაგებია. ხო, კიდე საინტერესო თუ რამე შემიძლია მე თქვა აი ეს დანა. საფილე დანაში გადის რა ეგ ვარიანტი. რა ძველი გაკეთებული მაქვს, მაგას სჭირდება, ამ ფორმის დანას სჭირდება ძალიან ჟანგვამდგრადი ფოლადი სინამდვილეში. თუ გინდა რომ უფრო პროფესიონალურად გამოვიდეს, აი ეს არ არის ჟანგვამდგრადი. კი ბატონო. მოკლედ, გისურვებთ წარმატებებს ჩვენი არხის და ჩვენი საზოგადოების სახელით. მომეწონა თქვენი ნამუშევრები და მადლობა. ღმერთმა სიკეთე და ღმერთმა ჯანმრთელობა მოგცეთ. ფეისი დავკონტაქტე და რაც